Salami megobrevo, mogesalobit. Ძალიან უცნაური ანალიზი იქნება დღეს. Უცნაურზე უცნაური. Ბავშვის ტირილი ფონად გესმით. Კარგი არო არხი მაგ და უზარმაზარი რაოდენობა თანამებრძოლების, რომ მე შევძლოვიყო პირველ წყარო ინფორმაციის გაჟღერების დროს. Დღეს დამიკავშირდა ჟურნალისტი და ვაფშე რო არ ველოდებოდი აი ეს თემაზე მკითხავ. თქვენი ნასამართლეობა მოხსნილია, ო თუ რაღაც აი ეგეთ კითხვა დამისვა. Რა ნასამართლეობა მეკითხა? Აი ესო რაღაცაო და ნუ სისულელებით ხარ. Ვთხარით, არ მინდა თქო მაგ თემაზე ესე საუბარი, თან არასწორად ხარ თქვენი ინფორმირებული თქო. ნახვა მისთქო. მოკლედ. მე არ ვიცი რას დაწერე, როგორ დაწერე, მაგრამ შეიძლება ვარ 1000 სულელეს წერე, მაგრამ მე გეტყვით, რომ მე ვარ ნასამართლები, ოღონდ არა საქართველოში, ეს მოხდა შოტლანდიაში. შესაბამისად, საქართველოში მე ნამდვილად სუფთა ვარ. ამ ქალმა რაც მითხრა, ეს იყო, რომ რაცა დანაახსნა, დაჭრა და რაღაცები ახსენა, რაც საერთო სიმართლეს არ შეესაბამება. მოდი მოგიყვებით, ბევრი რო არ ვილაპარაკო, რა მოხდა სინამდვილეში. თურმე პირველ წყარო იყოს აქ და აღარ მომიწიოს 1000 სისულელე ინტერვიუს მიცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი დაიწყო 2011 წელს. თეატრს ჰქონდა გასტროლი ედინბურგში, შოტლანდიაში და ამ ფესტივალს ჰქვია ფრინჯი. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი ფესტივალი, თეატრალური ფესტივალი მსოფლიოში, როდესაც მთელი ქალაქი იქცევა რაღაცა მოედნად. ყოველ კუთხე კუნძულში არის რაღაცა პერფორმანსი, ყველა თეატრი დაკავებულია სპექტაკლებით. მოკლედ 24 საათი მთელი ქალაქი აი გუგუნებს, გუგუნებს. ზუსტად არ მახსოვს მე რამდენი დღეს იყო ეს ამბავი, მაგრამ სულ ვიყავით 10 დღით ჩასულები, რაღაცა ტექნიკური ხარვეზი მოხდა, უნდა გვეთამაშა. მე მგონი 8 სპექტაკლი, ანუ ყოველ დღე თითქმის და რაღაცა ხაია მოხდა. აი ეგ ის ადგილია, სადაც ხარი ამომივარდა ჩემებმა кейსით, ანუ მან დაიწყო ძალიან დიდი გასტროლი იყო როგორც ვთქვით. რაღაცა მოხდა იქ ტექნიკური ხარვეზი, ვერ შეძლე სცენის მანამდე ჩვენთვის მოწოდება, რომ ჩვენ გაგვეტესტა რაღაცები და მოკლედ გადაწყდა, რომ ერთი სპექტაკლი უნდა ვითამაშოთ რა. 10 დღის ბოლოს, ანუ 9 დღე ვგულაობთ. და ანუ სტანდარტულად რაღაცა ქალაქის დათვალიერებები და კაი დროს ვატარებთ რა, იმიტომ კიდევ ერთხელ ვიზახი, იმდენი სანახაობა არის, იმდენი სანახაობა, ანუ შეგიძლიათ მთელი დღე იბოდიალო და მილიონი რაღაცა ნახო, საოცარი არტისტები მოისმინო, ვოკალისტები, მოკლედ. ერთი ასეთი დღე იყო, მე მგონი მესამე თუ მეოთხე, დავეშვი ჩემი სასტუმროდან ცენტრისკენ. იქ იყო მთელი მსოფლიოს, ანუ სამზარეულოები, ხო ხვდებით, ფასტფუდები და რაღაცეები რა. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ვიზუალურად ვარ პატარა, ბევრად ვიდრე ახლა, თავზე მაქვს თმა, 2011 წელი, ანუ 12 წლის წინ. თმა მაქვს, აკაიფო შუაში გაყოფილი წითელი მაისური მაცვია, როგორ მახსოვს. მაიმუნი ეხატა სერფინგით, თუ რაღაცა თავი ჟილეტი მაცვია და всё, აი ესე მიბოდიალობ რა. Ну, შარვალი რუსიკი ფეხსაცმელი მაცვია თავისთავად, ხო? მიბოდიალობ, რომ მეგულება ერთი ბურგერი და ის ბურგერი მინდა რომ ჯახო, საოცარი ბურგერი იყო. სადა შუაში იყო მახსოვს, მასონთა ლოჟას ეძახიან იმ თეატრს, სადაც ჩვენ უნდა გვეთამაშა, ვითომ მასონთა ლოჟა არის, თუმცა შეიძლება არ იდოთ. ქვემოთ იყო ეს მოდი, სტარბაქსი და წინ ეს რაღაცა ფასტფუდი. მახსოვს რა ვიღე ბურგერი, დღეამდე რაღაცა 3 საათია დღის და ნუ სავსეა პოლიცია, ნუ ყველგან ეს ჟანდარმები დგანა რა და ბურგერი ავიღე მახსოვს და ვიღაცა ვოკალისტები არიან, გზის იქით იყოს ესეთი სკვერი რა, აი ძალიან ამაზი მინდორი წამოწექი და იქ ვიღაცა ტიპი იდგა ცოტა Coldplay სპონჩი რაღაცებს უბერდა და მახსოვს რა ესე ბურგერი გრძელით მიცა ყველგან ცოხლი და ხმაურში ან კიდევ ერთხელ ვიძახი მთელი ქალაქი გუგუნებს რა, ხმაური არის რაღაცა არის. აი მესმის შორიდან ვიღაცა რომ აი ძალიან აი გატეხილი, ჩემთვის გატეხილი ინგლისურით რაღაცებს აი იგინება, იფურთხება, ბუინობს რაღაცებს. აი ცოტა კონორ მაგრეგორი როგორ ენაზეც ბაზრობს, ხოც დიალექტზე დაახლოებით ეგეთი ენი. გავიხედე ვიღაც ტიპი აი ესე 24-25 წლის ტიპი, ცოტა ისეთი მოსკინჰედო რაღაცნაირი, რაღაცნაირი ბრაზით მოდის. და მაგარი არაფხიზელი, ანუ აი კატასტროფულად არაფხიზელი ტიპია, ვიღაცა გამრელებს რაღაცებს უკვირის, თან იცინის რაღაცები, რაღაცა და მე ბურგერს ჭამ. ეს მოვიდა და წინ არის პოლიცია. ორი ეკიპაჟი დგას ესე პოლიციის და რომლებიც მე არ მიყურებენ, ანუ რაღაცას ერთმანეთს შეერიან გარცული და ეს ტიპი რომ მოდიოდა, მოდიოდა რაღაცები რო იბუნე, ჩემთან გაჩერდა, მე ხო დერსკიბედი მაგრამ ნუ რაღაცას ჭამდა, ესე მიყურებს და რაღაცები ფურზე, ქოზე რაღაცა ვფიქრობ იმდი ნახვი ახლა რა მას წარი აქედან თავი გამონებით ჩემთვის ბურგერს. Явно რაღაცა და რაღაცა მებაზრება და
არც ცოტა ახლოს მოვიდა და რო არ უპასუხე, ნერვები მოეშალა წრე იყო და ბიჭო არ ფუ და არ მომაფრთხა ამ კეთილ ძაღლმა. Burgeri მიჭიროს ბიჭო. Გატრიალება დააპირა, ნახევრად გატრიალა და ეს ბურგერი დავახეთქე და დავითრიე და დავახეთქე. Დავახეთქე და ნუ გაურტყავ. Variere, urtca, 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 dar nu gada uxeli, cuiri, șubli, pe la fel, nu si scriu bana opta, uce, se biro, prada se patrule, bitule, gigle, macaue, da? Meți da amasec, cu telia mancaneș. Rogor, spofta, patrul mai în moment ce ga mă uiche, dar mere ga idu, arodu se azi meu glice, anu meu, hie, dau agde da șeudechi. Ai uca borchile, smadeven, mancaneș, în telia, da, și da, ce, bagați, artisti, levan, ca helon, ce, în teatris, bobu dialog, stai, max, se nasche, da, mă uitui, ari nervul, tot, da, ce am teles mancaneș. Zambi panes, cu ea ce e batoni, da, ca să gam copile, bai, o, mie mi-o panes, am gam copile, bai, și. Ar am moxtau, rogor moxtau, meu tchare, ese, moxtat, ko, ese, zași, ese, echipa, și care, da, ca ți, nu, patru, da, Mimi panes, mahsos, cam hades, ese, șnuro, ke mi da, zres, pe sa sve leps. Da, ca ți, mi poia, pe ea, se, da, și e magdes, capeze, turața, da, ești, da, ke ti li o tahi, ora, ca ți, panjro, holod, unitazi, ke ti da, gamu ce uri, logini, da, care vzei cu portoșca, romul sa zagă, da, un cam, e ti arape. Și e magdes, da, nu fi crof, nu ca ai, mi-e tchie, ca nu, ca irkoeva. Ori trei gavatare, ta ție gada ce de lucru, tele cala care adică sau se iau turiste, vede tot beuri la gata să mi xte vede noi gugune de aș ție tura janda băs. Ori trei gavatare, ik velude bodi sa samartulos, covel nache varsa aici așa șemo diodne. Tipul să chiar șemo de portuc că zgâre de mama zahe de tot scali ha, ro beune de tot scali va, și că te dau tot tot scali va, tot. Mere, პირველი ეგრა მეორე დღის დილით გამიყვანეს რაღაცა DNA-ის ანალიზი შედიე, პეჩატები რაღაცები გამოტოვებინეს. Და ორი დღე რო გავიდა, დილით გამაღვიძეს, რომ დავაიო, დაამადეთ ბორკილები ხელებზე, ფეხებზე, რაღაცა გრძელ ცეებში, ცოტა ჯენგოს მეგონა უყურებდი იმას, რა ქვია, ტარანტინოსი. Ეს კამანდა რაღაც ავტობუსში აგოყანეს, ავტობუსში დასაჯდომები არ იყო ეს ვიდეკით, კაუჩზე იყო ეს რაღაცა ჩამოსული. Am imit si tot aha niara am autobus marchand de sat udiot biodit arat sa dati sa bulebasi ca ucanac ai voie sa arat sa sharedit mogle derti si tot iki de teli am bavi cu crisat nici ce gal de sot socicati ertat iki de sat de arat sa magas mi shoba da cu chui droasa ce ce mi sa sa martlos gerit movidam gavi de sa sa martlose advocati movidam mitra Danzera obliga cora, tocheni eu mi-au trăit SSS, riti da amptice po, arvici mi-au trăit, riti una da amptice, arvici, gepice mi de das mis. Caio, mocra to tau i knio, la perzeo, tau i knio, utrari eu la rața sahiu, la sutrari sahiu, bihar SSS, mă gândi de la rața oda, podișe bi agagam, jari mi toca gishu, gaga, hai să mă întreb, utrari, bivet sa sa mă tot ședi, tu era sa mart, sa giulevi, tu era sa bi mitre, se rahte, de da spica, mama spica, arva, garviza, garviza, mi-au trăit. Mă apătie tu la asta. Caio, și eu, ora, sormuz da ti punti, gianni mau. Eu, care, ce, am iti mișu, eu am iti ghișu, tu la asta. Care tu te-ai vitro, panica, am te-ai teatri, vezi, mă sac la oat. Ce au edit, te-ai mai teatri, mă da masca, ești sui fabi. Mă da bahuta, ți-au edit, bahuta ca mă, ești trafic, a dau ihade. Ce, gagzel, de ce vorbim de gastrol, nu ima stua ce au tuturor spectacli, ești dres, anu, miate dres, polo dres, spectacli, un acolo, da, piro, sama șur de am spectacli, de biutu, i-o da. Și a spectacolul zdros, heli, am obhari, am obhigide, da, spectacli, ce ai șala, da, ce magra ce au ajut gastrol. Ce ai șala, gastroli, da, spectacolul prostore, zli, morfi, ce am isus, sau am topoși, am obhari, arăș, doi, da, mă gherti morc, și ar moga chitheu, nu, pe elgani, ca eu. Ce am oprindit, ucan, tu ai harce, batoni, da, ne-am gonit, am oprit, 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 am პირობითი ვითა აცლიანი სადაც სიტყვაზე ნუ ვიზა არ გჭირდება რა ანუ მეზობელ ქვეყნებში შემიძლია დანარჩენში ჩემი ფეხები იმიტომ რომ ყველგან რო ბაზაში შეტანენ ეს იყო ძალიან რთული დრო მახსოვს მომიწია თეატრიდან წამოსვლა წელიწად ნახევარი დამჭირდა რომ მომეგვარებინა ეს რაღაცეები ადვოკატების ჩართვით რაღაცეებით დავწერე განცხადება თეატრიდან წამოვედი იმიტომ რომ გასტროლებზე ვეღარ მიდიოდნენ რეალურად ცოტა ხნით Doim sana mu aguareco, scobi șerbe da mere da prunde bio, e greț mohta, ce-mi rolem să șerbi din scobi, da, mero sa mu aguare, ce-i zad na heuris mere, i se dau prunde, ti ești, nu ce urlebi, bat, mu aguare, mi sfere, ar pe ea mohta. Mogle de sa, ce-i bine, nasa marțile obis istorie, arabi te-ar dana, copila, arabi n-ar da mi cehia,
რაღაც ორი კაციო თუ რაღაცა მეთქრა ამ არა არაფერი მსგავსი სულები არ ყოფილა 2011 წელს კიდე ერთხელ ისახი აი ესე ჩამიშალეს კარგი ბურგერის ჭამა აი ეს იყო დღევანდელი ანალიზი ეს იყო ახალი კამერი წერ სხვათა შორის Black Magic-ი წერ იმედია სწორად დავაყენე რაღაცები იმედია ხმარ მიკეთე მობილურში წერ ხმას იმედია ესეც ნორმალურია იმედია მაპატიებ თუ რაღაცა არის რა ვიცი, მადლობა რომ მომისმინეთ. ველყავი ავტორი ჩემი ისტორიისა და ნუ დაიჯერებთ სხვის მონათხრობ თუ რაღაცა დებილობებს გაიგებთ.